ვინ უსმენს საქართველოს ხელისუფლებას, თავრობისა და პროკურატურის ვერსიები ფარული ჩანაწერების წარმომავლობაზე. ტექნიკა არის გატანილი დაგარგული სამინისტროს. ეს ტექნიკა რომელმე პიროვნების, რომელიც წარმოადგენელი იყო ძველი თავრობის, შესაძლოა იმათ იყოს გაშლილი. შინაგან საქმეთა სამინისტროდან დაკარგული ტექნიკა და ხელისუფლების ბრალდებები ოპოზიციის მიმართ. რამდენად რეალისტურია ნაციონალური მოძრაობის დადანაშაულება მოსასმენი აპარატურის უკანონო გამოყენებაში? ხელისუფლების რეაქცია პილოტში პრემიერ-მინისტრის შემდეგ პროკურატურის დაადასტურა, რომ ამქმედების კვალი მიდის უმაღლეს პოლიტიკურ ხელმძღვანელობამდე. ფარული ჩანაწერების საქმე, მართველი გუნდი და ოპოზიცია ერთმანეთის პირისპირ არჩევანში. ერთი თვე ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებამდე ვინ იბრძოლებს ლეიბორისტული პარტიის სახელით 12 თვითმართველი ქალაქის მერობისთვის? ასმათ ხარლაძის მერობისას თბილისი იქნება არა სამთავრობო საჯირითო ზონა, არამედ გადაიქცევა ჭეშმარიტ სახალხო დედაქალაქად. თბილისის მერობის კანდიდატის პრიორიტეტები, ასმათ ყაბლაძის მთავარი ამოცანები და საარჩევნო პროგრამა, რომლითაც ის კონკურენტების დამარცხებას აპირებს. ელბიუჯეტს მოახმართ მხოლოდ ქალაქს. მეწარმეებს პირდები ფიქსირებულ გადასახადს. დავაკლებთ აუცილებლად ტარიფებს. მაქვს ამის სურვილი, ძალა და უნარი. ვინ იყრის კენჭს რეგიონებში მერობის, გამგებლობისა და დეპუტატობის კანდიდატების პრიორიტეტები და რეგიონების განვითარებისთვის დაგეგმილი პროექტები? საარჩევნო პროგრამა ყველა მთავარი კანდიდატი, პარტიის ლიდერი და მათი მხარდამჭერები ერთ გადაცემაში, ლეიბორისტები არჩევანში.